გავიმარჯვე კატეგორიაში საუკეთესო სიუჟეტი სამაუწყებლოან ელექტრონულ მედიაში. ჩემი სიუჟეტი იყო სამი ადამიანის ისტორია, იმ ადამიანების, რომლებიც აფხაზეთის ომის დაწყების დროს და იმ დღეებში აფხაზეთიდან წამოვიდნენ საქართველოს სხვადასხვა ქალაქში. და ეს გზა სამივეს შემთხვევაში იყო ძალიან რთული და სწორედ აი ამ დღეებმა ამ ადამიანების ცხოვრება რადიკალურად შეცვალა. მიცხოვრად გონია, რომ ეს არ არის მხოლოდ ჩემი გამარჯობა. ეს არის პროდიუსერი, ეს არის ოპერატორი, ეს არის მემონტაჟე და ჟურნალისტი. ჩემმა პროდიუსერმა დამარწმუნა, რომ ეს სიუჟეტი არის იმის ღირსი, რომ შენ აი ამ დონის კონკურსში გააგზავნო და რაღაცნაირად საკუთარ თავში რწმენა ალბათ გამიმყარა აი ამ ჯილდომ. ევროკავშირთან დაახლოების გზაზე ალბათ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ევროკავშირის პრიზი ჟურნალისტიკაში და სხვა მედიის წარმომადგენლებსაც მინდა ვურჩივა, რომ ირწმუნეთ საკუთარი თავის, შევიარაღდეთ ყველანი უფრო პროფესიული უნარებით, უფრო მეტი სტანდარტი ჩავდოთ ყველამ ჩვენს ნამუშევარში და ეს პრიზიც ნამდვილად არ დააყოვნებს.